მე ნათია ვარ ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენი, განთავისუფლებული სული, მარადიული სული. და გავრორები აბნულა ეცა ჩემთვის ვაბლაბა ყველასთვის ვაბლაგა. აცეპები ჩიპები მპები იმპლანტები საზნაკამენო ჟი გაეცა ვიჟი გაეცა. პარტალები საკრივა ეცა ზალატე ულტრაფიოლეტოვი ფილტრებით. ეხლა რა ქვია, არის ხალხი კითხულობს, როგორ გავიგო ჩემი სულის ხმა. როგორ დავკავშირდე ჩემს, ასე ვთქვათ, როგორ გავიწმინდო ტრეტი გლაზები და როგორ გავიგო ჩემი სულის ხმა, ჩემი გულის თქმა, ჩემი იმპულსები, ჩემი ასე ემოციები, ემოციური რაღაცა, საიდანაც მეკონტაქტება, ხო? გრძნობები, შეგრძნებები, როგორ ასე ვთქვათ, იმუნიტაცია, ევოლუცია, როგორ განვავითარო, რომ გავიგო ჩემი სულის ხმა. რას მეუნება ჩემი სული? ადამიანმა უნდა დააყენოს ესეთი უსტანოვკა პირველ რიგში, რომ არ მოხდეს გაუგებრობა და იქ დაუშვათ ღმერთმა ყველა დაიფაროს და სულის მაგივრად რო იქ დაუშვათ ვიღაცა ჩუჟიელი ხიე პლახიების ნეხაროშიე ტავარიშების ხმას რო არ უსმინოს, უნდა დააყენოს ესეთი უსტანოვკა, რომ მაგალითად მე ვიწმინდავ ბერიე პატოკებით ჩემს, რა ქვია, სმენის ორგანოებს, არხებს, ჩემს ხედვის ორგანოებს, არხებს, რა ქვია, ჩემს სმენის, ხედვის ენერგოინფორმაციულ კანალებს, ჩემთვის ვაბლაგა, ჩემი ბიოსისტემისათვის ვაბლაგა, სულისათვის ვაბლაგა, ჩვენი სტრუქტურისათვის ვაბლაგა, ვიშიასათვის ვაბლაგა და რა ქვია, იასნა ვიჟუ, იასნა ვხედავ ჩემს სულს, ჩემს ჩაკრებს, ჩემს ჩისტოტებს, იასნა ვხედავთ ერთმანეთს, იასნა სლიშიმ ერთმანეთს, იასნა ვიძიმ ერთმანეთს, მე ჩემს სულს, ჩემს ვიში იას, ჩემს კოპიას, ჩემს ყველაფერს, ბიოსისტემას, რაც არის საზნანია, პადსაზნანიას, ბიოსტრუქტურას, ვიჟუ, ვიჟუ, იასნა ვიჟუ, რა ქვია, ჩემს ყველაფერს. იასნა ვიჟუ ჩემს ყველაფერს. იასნა სლიშუ ჩემი სულის ხმას, მხოლოდ ჩემი სულის ხმას, მხოლოდ ჩემი ჭეშმარიტი ვიში იას ხმას, მხოლოდ ჩემს სულს ვიძიმ დრუგ დრუგა იასნა. все ჩუჟიე ლიხიები პლახიები ატკლუჩაიუთსა. ზაპრეშჩაიუ ჩემს კანალებზე, ხედვის კანალებზე, სმენის კანალებზე, ჩემსა და ჩემს სულის კანალებზე, ბიორობოტისა და კოპიის კანალებზე, ერთმანეთის ვასხადაში, ვისხადაში, საინფორმაციო კანალებზე დისტრუქტივობას. все ლიხიე პლახიები ჟიგაეცა, შტრაფიროეცა, ჟიგაეცა, საზნაკა მინუს მაგნიტავდებიან, გადაპარტალავდებიან, გადამისამართდებიან ჩემგან შორს ავტომატიჩესკე. მინუს ბლოკიროეცა ჩემგან შორს ავტომატიჩესკე. ვთხოვ ვიშიე სვეტლიე სილებს, რომ დამეხმარონ, რომ აღმიდგინონ მაგალითად ტრეწიგლაზის არხები, სმენის არხები, რომ დაუკავშირდე სულსა და კოპიას შორის, სულსა და ფიზიკას შორის, სულსა და ბიოსისტემას შორის, სულსა და ვიშიას შორის, რომ აღვიდგინო ეს არხები, ვთხოვ მაგალითად ვიშიე სვეტლიე მეტატრონს, ვიშიე სვეტლიე რა ქვია, არხანგელ მიხაილს, არხანგელ რაფაელს, არხანგელ ცერონს, გავრიილს, სამუელს, პლიადებს, სვეტლიე პლიადებს, ვთხოვ ჩემს სულს, ვთხოვ ჩემს პირად კურატორებსა, ვთხოვ ჩემს პირად ჭეშმარიტ წმინდა ჭეშმარიტ, წმინდა ჭეშმარიტ კეთილ კურატორებს ავთხოვ და ჭეშმარიტ წმინდა კეთილ ანგელოზებს ავთხოვ, რომ დამეხმარონ, რომ დამაკავშირონ, აღადგინონ, აღადგინონ ჩემ სულის არხები, ჩემი ენერგოინფორმაციული კანალების არხები, სმენის არხები და რა ქვია, მესმის მხოლოდ ჩემი სულის. все ბესური, სერული, გრეული, არხონტული, პლუტული, გველური, ვირთხული, კრისული, მანიპულატორული რაღაცები ატკლუჩაეცა ავტომატически საზნაკა მინუს. მესმის მხოლოდ ჩემი სულის, ჩემი გულის თქმის, ჩემი ხმის, ჩემი შინაგანი ხმის, ჩემი. ჩაკრების ხმის, ჩემი ტონკი წერების, ბაში წერების ხმის, ჩემი ვიშიას ხმის, ჩემი საძნანია პადსაძნანიის ხმის, ჩემი ვისში წმინდა კურატორების ხმის, მესმის მხოლოდ. და მოდის მხოლოდ კეთილი ინფორმაცია, все დესტრუქციული ინფო პაკეტები ავტომატически აბნურაეცა, რასტვარაეცა, რასტარგაეცა, სლიმაეცა, ჟიგაეცა. ვთხოვ ჩემს სულს, ჩემს კოპიას, ჩემს ვიშიე სვეტლიე სილებს, გამიწმინდონ ჩემი ტრეწი გლაზები, გულის გლაზები, სულის გლაზები, კოპიის გლაზები, საძნანიების გლაზები, არხები, ენერგოინფორმაციული კანალები, დააყენონ ამ არხებზე, კანალებს ზალატო ულტრაფიოლეტოვი, აჩიშაიუში ფილტრები, აჩიშაიუში ტონკიე დადეკაიდერები, ტონკიე მეკრაბები, რომ ყველაფერი ცუდი, ასე ვთქვათ, გაწმინდონ. რა ქვია და უნდა სთხოვო შენ სულს და შენს ჭეშმარიტ კურატორებს, რომ ასე ვთქვათ, რომ შენს საძნანია პადსაძნანიასთან, შენს ჭეშმარიტ სულთა სულის ხმა გესმოდეს, რომ გესმოდეს, ასე ვთქვათ, მინდა რომ მესმოდეს ჩემი ჭეშმარიტი სულის ხმა, ჩემი ჭეშმარიტი გულის შინაგანი ხმა, ჩემი საძნანია პადსაძნანი შინაგანი ხმა, მინდა რომ მესმოდეს ჩემი ვიშიას ხმა, ჩემი კოპიის ხმა. და უნდა დააყენოს უსტანოვკები ადამიანმა, რომ მე მესმის მხოლოდ ჩემი სულის ხმა. все чужие ლიხიები, პლახიები, ავისულები, ავიძალები отключаются. არ მაინტერესებენ მე ჩუჟიე პლახიები და ლიხიები. მე მაინტერესებს ანგელოზები, ვიშიე სვეტლიე სილები, ვიშიე სვეტლიე ჭეშმარიტი კურატორები, ვიშიე სვეტლიე ჭეშმარიტი პლიადები რაც არიან, ან ქერუფიმები, სერაფიმები, მე არ მაინტერესებს ასე მატრიცული არც ხალხის ხმა. არ მაინტერესებს, отключаюсь სოციუმის იმებიდან, კანალებიდან, всё და ვასუფთავებ კანალებს, ენერგიებს, ენერგოინფორმაციულ კანალებს ზალატოი ულტრაფიოლეტოვი პატოკებით. ენერგიებს ენერგოინფორმაციულ კანალებზე სტანოვიცა ზალატოი ულტრაფიოლეტოვი ფილტრები. აჩიშაე ჯიგაე все დესტრუქციებსა და დესტრუქციულ ინფოპაკეტებს. და უნდა სთხოვოს თავის სულს, თავის კოპიას, რომ ჩემო სულო, ჩემო კოპია, ჩემო ავატარო, ჩემო მანდალებო, მიყვარხართ, მე მინდა რომ ჩემი მანდალების ხმა მესმოდეს, მე მინდა რომ ჩემი ვიშიას ხმა მესმოდეს და ესე ნელა-ნელა, ნელა-ნელა ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, ოთხი დღე თხოვნით, პატივისცემით, ისე კი არა რომ უნდა, არა, არ არის სული ვალდებული, რა ქვია, რა სულს პირიქით უხარია რო დაგელაპარაკება, მაგრამ შენ სულს რატო უნდა მიაყენო შეურაცხყოფა? უნდა ახსოვდეს ყველა ადამიანს, რომ ადამიანი არის ბიოსისტემა და სულს უნდა ეფერო, სულს უნდა სთხოვო, სულს უნდა მომიტევე ჩემო სულო თუ რამე დავაშავე, ჯერ შენ თავს უნდა სცე პატივი, შენ სულს უნდა სცე პატივი. მერე ვიშიე სვეტლიე სილებს უნდა სცე პატივი, იმიტომ რომ ეხმარებიან შენ სულს. და ესე ნელა-ნელა, ნელა-ნელა უნდა ადამიანმა განივითაროს ტრეწი გლაზი და უნდა ესმოდეს ჯერ თავისი შინაგანი ხმის. ქუჩაშიც რო ადამიანი არ მინდა მე გავიგო ვიღაცეებისა და რაღაცეებისა და ჩუჟიე ლიხიე პლახიებისა და სოციუმის მეზობლების ხმა არ მინდა გავიგო. всё კანალებზე სტანოვიცა ზალატიე ულტრაფიოლეტოვი ფილტრები, კალაკოლნი ზვონკები. მირჩევნია იმ კალაკოლნ ზვონკებს ვუსმინო, ვიდრე ამ სოციუმს ვუსმინო თავიანთი დესტრუქციული ფიქრებითა და აზრებით, რომ ავამპირებენ ერთმანეთს თავიანთი დესტრუქციული პროგრამებით. და ჟიგაეცა все დესტრუქციები სტოკრატნა ბრატნა პრავა აბლადაწელებში. ნა ტრანსფორმაცი პერევიჩნუ ენერგიებისათვის და არის ასე. Благодарю ჩემს სულს, благодарю ჩემს ვისში იას, благодарю ჩემს ტონკი წერებს, ბაში წერებსა და ასტრალ წერებს. თქვენ თვითონ მოიგონეთ რამე ისა აი ესე მინდა რომ იყოს, დაუშვათ წახვედი მედიტაციაში, ხო? მე ვთხოვ ჩემს ბიოვერ ბიოპოლს, ჩემს გარშემო, რომ იყოს სიწყნარე. ზაპრეშაიუ ყველას ნაბლუდატელებს, მეზობლებს, კვარტირანტებს, ყველა запрещаю, на меня зло лиха плоха влиять. გრანიცებზე становится золотые ультрафიოლეტოვი ფილტრები. ჟი გაეცა все დესტრუქციები. არის ხმაური отключается, становится колокольный звонკები. იყო სიწყნარე, სიმშვიდე ჩემთვის во благо, ყველასთვის во благо. და წახვალ მერე ნელა-ნელა მედიტაციაში და ამ მედიტაციის დროს სთხოვე შენს კოპიას, რომ ჩემო ლამაზო კოპია, ჩემო ლამაზო სულო, ჩემო ლამაზო ფერად-ფერადო, წითელო, ყვითელო, მწვანე, ლურჯო, ვარდისფერო, ფორთოხლისფერო, რა ქვია, რა ვიცი, იასამნისფერო, ლამაზო სულო, კოპია, დამეხმარე, რა ქვია, რომ აი დამეხმარე, რომ შეგიგრძნო, დამელაპარაკე, მე მესმის მხოლოდ ჩემი სულის ხმა, მე მესმის მხოლოდ მე მინდა დავინახო მხოლოდ ჩემი სული, ჩემი ტონკი კოპიები, ჩუჟიე ლიხიე პლახიები отключается, ვერა მხედავენ ჩუჟიე ლიხიე პლახიები და ვერ შეგვეხებიან. сканирование, скопирование запрещаю всех, буду сжигаться და штрафироваться. და ესე ლამაზად მოიფიქრეთ რაღაცა თქვენებურად, შინაგანად ხმა როგორც გიკარნახებთ და თან თუნდაც არაფერი არ უთხრა. აბა ჩემო სულო, მოდი რაღაცა დამელაპარაკე მე ველაპარაკები მხოლოდ ჩემ სულს, მხოლოდ ჩემს წმინდა ჭეშმარიტ კურატორებს, მხოლოდ ჩემს წმინდა ჭეშმარიტ ანგელოზებს. все чужие лихие плохиеби нижний мирები отключается от меня. Сила моего намерения, сила высшие светлые სილების намерения. Все დესტრუქციული ინფოპაკეტები რეგრესოლოგებისაგან, სოციუმისაგან, მეზობლებისაგან, ეგრეგორებისაგან автоматически отключается, автоматически сжигается, автоматически отключается, автоматически сжигается, автоматически отключается, автоматически сжигается. და ნელა-ნელა დაწყდარდი, შედი მედიტაციაში და ნელა-ნელა გაკეთდება ეს რაღაცა. ეხლა მე ხანდახან ვხედავ, ხანდახან ვერა ვხედავ. ხან არის რომ კარგათა ვარ, ხან არის რომ ცუდათა ვარ. ნუ არის ესეთი, ყველა დღე ერთი ლამაზი ხო არ არის. ხან არის წვიმა, ხან არის ქარი არა უშავრა, ეს არ უნდა შეეშინდეს ადამიანს. მით უმეტეს ეხლა თქვენ ჩემნაირი თავის ტკივილები არა გაქვთ არავის და ჩემნაირი თავის ტრავმები არც ერთს არა გაქვთ გადატანილი. ყველას თავის ტვინი ძალიან კაი მწყობილობაში გაქვთ. შეამუშავეთ ეხლა თქვენ თავის ტვინი, თქვენ თქვენი ნება, გამოთქვით, ესე მინდა, ისე მინდა, ესე მინდა, ისე მინდა, ნელა-ნელა, ნელა-ნელა ეს ბიოსისტემა, ბიოსტრუქტურა გამოიმუშავებს პროგრამას, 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 ნელა-ნელა უჯრედები აღდგება, უჯრედები, რა ქვია, მეხანიკები დაიწყებენ გამოღვიძებას. და რა ქვია, გაგეხსნებათ თვალებიც და გაგეხსნებათ აზროვნების უნარიც. და ის რა ქვია, ვიშიე სვეტლიე სილების საზნანიებთან დაკავშირების უნარიც გამოგიმუშავდებათ მერე ტელეპათიები. ეს არის და ეს. ამას ასწავლიან რეგრესოლოგები, მეც კი არაფერს არ ასწავლიან. და ამაში იღებენ 3000, 4000 და 5000 დოლარებს. აი მედიტაციები თქვენ თვითონ შეგიძლიათ სახლში განიკურნო, დაისვენო, გადაივლო წყალი და ნელა-ნელა შეხვიდე მედიტაციებში და ნელა-ნელა გააკეთო ის რაც გინდა რომ გააკეთო. თუ ეხლა მედიტაციები არ იცი რა არის, რა ვქნა ეხლა? განტვირთვა ხო იცი რაც არის, განტვირთვა. განტვირთვა რაც არის, აი ვითომ განიტვირთვე, კაი ზღვაზე ხარ, კაი იმაზე ხარ, რა ქვია, პლაჟზე ხარ, მზის სხივებში ხარ, განიტვირთე, დაისვენე და შედი ისეთ ბიოპოლში, სადაც კაი მზეა, კაი წყალია, სუფთა წყალია, კაი გამოიცვალე, გადადი ასტრალურად სხვა ბიოპოლში, ასტრალურად გადადი სხვა ფიქრებში, რო ეს ბიოპოლი ზალატოი შარშია, ზალატოი სფეროშია, რომ ხარ ზაშიტული ამ სფეროში და დაუწყე ლაპარაკი ტელეპათიურად შენ თავს, შენ მისლენნა ელაპარაკე შენ თავს ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე და გამოვა რაღაც. ამაში იღებენ ზუსტად ფულს 3000-ებსა და 4000-ებს. მადლობა ჩემს სულს, მადლობა ჩემს ვისში იას. მადლობა ვიშიე სვეტლიე სილებს. ჭეშმარიტ ვიშიე სვეტლიე სილებს მადლობა.